მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო. ვაგრძელებთ საუბარს ქართული ეროვნული მოძრაობის შესახებ მე-19 საუკუნეში. წინა საუბარი ჩვენ დავასრულეთ ქართლის მთიანეთის, ანუ არაგვის ხეობის აჯანყებით. დღეს ჩვენ უნდა შევეხოთ ძალზე მნიშვნელოვან საკითხს, 1812 წლის კახეთის აჯანყებას, რომელსაც განსაკუთრებული ადგილი უკავია ეროვნული მოძრაობის ისტორიაში მე-19 საუკუნეში. აჯანყება თითქმის ერთი წელი გრძელდებოდა. ანუ გრძელდებოდა ომი რუსეთის რეგულარულ ჯართან. ეს ძალზე მნიშვნელოვანი რამ იყო. არ იყო ეს რაღაც სტიქიური აჯანყება, რომელიც რამდენიმე კვირაში, რამდენიმე თვეში ჩაახშო დამპყრობელმა. ჩვენ ვისაუბრეთ 1804 წლის ქართლის მთიანეთის აჯანყების მიზეზებზე და მაშინ აღნიშნეთ, რომ ყველა აჯანყებას ჰქონდა ერთი მიზეზი: ქართლ-კახეთის სამეფოს გაუქმება და შემდეგ საერთოდ იმერეთის სამეფოს გაუქმება, რუსეთის ბატონობის დამყარება საქართველოში და რუსული კოლონიური რეჟიმის სხვადასხვაგვარი გამოვლინება. ეს კანონზომიერება ეხება 1812 წლის კახეთის აჯანყებასაც. მაგრამ მას ჰქონდა თავისი კონკრეტული მიზეზებიც. პირველი მიზეზად შეიძლება დავასახელოთ ის, რომ 1806 წელს დაიწყო რუსეთ-ოსმალეთის ომი და 1812 წლამდე გრძელდებოდა. 1804 წელს დაიწყო რუსეთ-ირანის ომი და 1813 წლამდე გრძელდებოდა. ომმა მოიტანა თავისი საჭიროებანი, დიდი მატერიალური ხარჯი, რამაც დაამძიმა კახეთის და მთლიანად საქართველოს მოსახლეობის მდგომარეობა, რადგან საქართველო იქცა ფრონტის პირა ქვეყნად. რუსეთ-ირანის ომი სულ ახლოს მიმდინარეობდა თბილისიდან, რუსეთ-ოსმალეთის ომი სულ ახლოს მიმდინარეობდა, ვთქვათ, ქუთაისიდან ფოთის მისადგომებთან შავი ზღვის სანაპიროზე და ასე შემდეგ. ფრონტისპირა რეგიონად იქცა. ფრონტისპირა რეგიონის მოსახლეობა კი ყოველთვის შეწუხებულია, რადგან პირველ რიგში მას მოეთხოვება იმ მოვალეობის შესრულება, რაც მშვიდობიანობის დროს კანონმდებლობით არ არის გათვალისწინებული, მაგრამ ომის კანონმდებლობა ითვალისწინებს. რა იყო ეს მოვალეობა? ომის დროს ხელისუფლებას შეუძლია მოსახლეობიდან ამოიღოს საკვები პროდუქტი ჯარისათვის. ამ შემთხვევაში საუბარია ხორბალზე, რადგან ჯარი ძირითადად პურით იკვებებოდა. მაგრამ ამოღება ხდება არა კონფისკაციის გზით, ანუ წართმევის გზით, არამედ ფული უნდა გადაუხადოს სახელმწიფო მგლეხს, აზნაურს თუ თავადს, თუ მისი ბეღელიდან მიაქვს პური, ხორბალი. და ფასი
აქ შეთანხმება არ ხდება ფასზე. პურის ამოღების დღეს რაც არის ფასრის ხორბლის საბაზრო ფასი. შეიძლება ერთი თვის მერე საბაზრო ფასი სხვა იყოს. მაგრამ ხელისუფლება ვალდებულია თუნდაც ეს ფასი გაზრდილი იყოს გადაიხადოს. თანაც რადგან ომმა ისეც ბევრი გაჭირვება მოუტანა ხალხს, ფული უნდა გადაუხადოს დაუყოვნებლივ რუსეთის იმპერიის ხაზინამ. ეს ძალიან მძიმე დააწვა კახეთის მოსახლეობას. ჯერ ერთი ფულს არ უხდიდნენ საბაზრო ფასით. მერე, ხო, აქ კიდე ერთი დათხმა ქონდა ამას. ხორბალს მთლიანად ვერ წაართმევდნენ გლეხს. უნდა დაეტოვებინათ იმდენი, რაც ოჯახის გამოსაკვებად იყო საჭირო და გაზაფხულზე თესვისათვის. ამას რუსები არაფრად არაგდებდნენ და ხშირად ხორბალი მთლიანად მიჰქონდათ, ასე რომ ოჯახი შიმშილისათვის იყო განწირული. ატყუებდნენ ფასში. ფასს უხდიდნენ დაგვიანებით. ზოგჯერ საერთოდ არ უხდიდნენ და პირდებოდნენ, რომ გადაგიხდით. ატყუებდნენ ამოღებული ხორბლის წონაში, ნაკლებს ანგარიშობდნენ, რომ ფასიც ნაკლები გადაეხადათ. ეხლა ეს ხდებოდა მთელ კახეთში, ყველა თემში, ყველა სოფელში. ასე რომ გაბოროტდა მთლიანად კახეთის მოსახლეობა. ეს არ იყო, ვთქვათ, სატკივარი ერთი-ორი სოფლისა ან ერთი-ორი რეგიონისა. კახეთის ყველა სოფელში ხდებოდა ეს. მოსახლეობის მდგომარეობა ისედაც დამძიმებული იყო. მე წინა გადაცემებში ვთქვი, რომ აღა მაჰმად ხანმა რომ მტკვარში ქართველების გვამები ჩახარა და მას მიაყოლა სუნიტი მუსლიმების გვამებიც, გვამები გაიხსნა, მტკვარი მოიწამლა, გაჩნდა შავი ჭირი და მტკვრის ორივე ნაპირზე სოფლებში გაჩნდა შავი ჭირი. არა თუ ამ დროს 1810-11-12 წლებში შავი ჭირის ბოლო კერები ქართსა და კახეთში 1817 წელსაც დაფიქსირდა. ანუ 1795 წლიდან პერიოდულად იფეთქებდა ხოლმე შავი ჭირი. ეხლა მოგეხსენებათ, მაშინ არ არსებობდა каранტინი, არ არსებობდა შავი ჭირის მკურნალობა და მოსახლეობა იყოფებოდა ძალიან დიდი რაოდენობით. ერთადერთი ის იყო, რომ მოსახლეობა გარბოდა სოფლებიდან და ტყეებში აფარებდა თავს. მაგრამ ტყეშიც თუ ვინმე დაავადდებოდა, შავი ჭირი ისევ ვრცელდებოდა. ამას დაემატა მოუსავლიანობა. და როდესაც მოუსავლიანობა არის, მაშინ ნორმალური ხელისუფლება მოსახლეობიდან გინდ ომი იყოს, გინდ მშვიდობიანობა, ხორბალს არ უნდა იღებდეს, იმიტომ რომ უკვე მოსახლეობას უდგას გამოკვების პრობლემა. მაგრამ რუსები ამას არ ითვალისწინებდნენ. ჯარს ფქვილი ჭირდებოდა პურის გამოსაწყობა და აგრძელებდნენ ჩვეულებრივად ამ ხორბლის ამოღებას. ახლა მოსახლეობა, რა თქმა უნდა, წინააღმდეგობას უწევდა. ვთქვათ, შეერაღებული წინააღმდეგობა არ ხდებოდა, მაგრამ ცდილობდნენ პური გადაემალათ. რუსებმა ეს შეიტყვეს და ყველა დიდ სოფელში ეგზეკუცია ჩააყენეს. ვთქვათ, 20-30 ჯარისკაცი. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ამ ჯარისკაცების გამოკვებაც დაავალეს იმ სოფლებს. ეს კიდევ ზედმეტი ჭირი იყო მოსახლეობისათვის. ომმა სხვა უბედურებაც მოუტანა კახეთის მოსახლეობას.
მასიურად მოითხოვა ხელისუფლებამ გამწევი პირუტყვი ხარი კამეჩი. რადგან ფრონტზე გადაეტანათ სხვადასხვა ტვირთი. ძირითადად ეს იყო პროდუქტი ჯარისათვის, ძირითადად ეს იყო ფურაჟი ცხენებისათვის. საბრძოლო მასალა უფრო იშვიათად ის თვითონ რუსებს გადაჰქონდათ ოთხ თვალებით. მაგრამ მარტო ურემი და ხარკამეჩი კი არ მიჰყავდათ. მის ფლობელსაც გლეხს ავალებდნენ, რომ თვითონ გაჰყოლოდა ურემს და თვითონ ჩაეყვანა ის 200-300 კილომეტრის მანძილზე. ეს განსაკუთრებით მძიმე იყო ზამთარში, ახლა მოგეხსენებათ, ყარსის მიმართულებით მოძრაობა თბილისიდან. მიდიოდნენ გლეხები ისეთ ადგილზე, სადაც ტემპერატურა -15, -20 გრადუსამდე ეცემა. ხარკამეჩი იხოცებოდა, რატომ ვერ კვებავდნენ. ხაზინა ამის ფულს არ იღებდა. გლეხს უნდა მოეპოვებინა, წაღებით რამდენს წაიღებდა ახლა. ესე იგი უნდა ეყიდა გლეხს ადმე გზაზე, იღუპებოდნენ თვითონ გლეხებიც. ან ხეიბრები ბრუნდებოდნენ შინ. მოკლედ, კახეთი ჩავარდა უმძიმეს მდგომარეობაში. და ყველაფერ ამას დაემთხვა რა? სამოქალაქო და სამხედრო მოხელეების და ჯარის თავხედობა, არაადამიანური ქცევები. მოსახლეობა განწარდა და თითქმის შეიარაღებული მოსახლეობა 1812 წლის 31 იანვარს ახმეტაში დაუპირისპირდა შეიარაღებულ ჯარისკაცებს და დაიფრინეს ისინი ახმეტიდან. უფრო მნიშვნელოვანი ამბავი მოხდა თიანეთში. აი აქ ჩანს, ახე თიანეთის მაგალითი შემორჩა ისტორიას და ასეთი მაგალითი ბევრი იქნებოდა. მთვრალმა რუსმა ჯარისკაცებმა ერთ-ერთ მცხოვრებს თიანეთისას ქალს საშოში ძაბრი ჩაუდეს და ღვინო სასხამდნენ მასში და თვითონ ხარხარებდნენ. ამ ქალმა თავი დაიხსნა შემდეგ. მივიდა ეკლესიის ეზოში, სადაც მისი ქმარი იყო, კუდი მოხლიჯა, თვითონ დაიხურა. ქმარს ლეჩაკი დაახურა და თქვა: დღეიდან ამ ოჯახში მამაკაცი მე ვარ, შენ ახარ ქალიო. ახლა ხალხი აღშფოთა ამ ამბავმა და როცა გაიგეს რა მოხდა, მივიდნენ და ის საეგზეკუციო რაზმი აკაფეს ყველანი, ამოჯლიტეს მთლიანად, ვერავინ ვერ გაასწრო. მას მიაყოლეს ის რუსი ჯარისკაცები და ოფიცრები, რომლებიც თიანეთში წინადღეებში შეიყვანეს, რადგან რუსები ამბოხებას ელოდნენ ფშავში, ხევსურეთში და თუშეთში და მზად ყავდათ ჯარი, რომ თიანეთიდან დაზრულიყვნენ ისინი იქ, სადაც აჯანყება დაიწყებოდა. ისინიც მიაყოლეს ზედ. საბოლოო ჯამში იმ დღეს თიანეთში 150 რუსი ოფიცერი და ჯარისკაცი დახოცეს. კახეთში დაიწყო აჯანყება. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ეს ძირითადი უბედურებები მაინც გლეხობას ეხებოდა, მაგრამ აჯანყებაში ჩაება არა მარტო გლეხობა, არამედ კახეთის თავადები და აზნაურები, არ დარჩენილა ცნობილი გვარები კახეთისა, თავადთა საგვარეულები, აზნაურები, სამღვდელოება ასევე, ასევე დაიწყო საყოველთაო აჯანყება რუსების წინააღმდეგ. რა თქმა უნდა, შეიარაღება აჯანყებულებს არ ჰქონდათ. რუსეთი ჯარი კი შეიარაღებული იყო სამხედრო წესდების მიხედვით. დაიწყო უთანასწორო ბრძოლა. ეხლა
ჩვენ ადრეც მოგახსენეთ, რომ ქართველი კაცის შეგნებაში ეს კახელი იქნებოდა ქართლელი, იმერელი თუ სხვა, ყველა საქმეს უნდა ხელმძღვანელობდეს და მითუმეტეს ასეთ მნიშვნელოვან საქმეს ბაგრატიონი. 1812 წელია. საქართველოდან გასახლებულია ყველა ბაგრატიონი ქართლ-კახეთის სამეფო სახლისა. მაგრამ აღმოჩნდა, რომ ერთი ბაგრატიონი, გიორგი მეთორმეტის შვილიშვილი, გიორგი მეთორმეტის ვაჟის იოანეს შვილი, გრიგოლი კახეთის ერთ-ერთ სოფელში ცხოვრობს და გადაწყვიტეს ის გამოეცხადებინათ მეფედ. რადგან ალექსანდრე ბატონიშვილის შემოსვლა გვიანდებოდა კახეთში და საერთოდ შემოვიდოდა თუ არა, რუსები ყველაფერს გააკეთებდნენ იმისათვის, რომ ალექსანდრე ირანიდან არ გადმოეშვათ კახეთში, შემოეშვათ კახეთში. ეხლა საინტერესოა, ყველა გაასახლეს, გრიგოლ იოანესზე რატომ დატოვეს? ეხლა ისტორია შელამაზებებს არ ითმეს, იმიტომ რომ ჩვენ მარტო ქართველები ხო არ ვკითხულობთ მერე ამ შელამაზებულ ისტორიას? ამას სხვა ერის ხალხიც კითხულობს, სხვა სახელმწიფოებშიც კითხულობენ. იმიტომ კი არ დატოვეს ეს, რომ დაავიწყდათ რუსებს. გრიგოლ ბატონიშვილი არც ფიზიკური მონაცემებით, არც გონებრივი მონაცემებით არ წარმოადგენდა ისეთ პიროვნებას, რომელსაც შეეძლო საფრთხე შეექმნა რუსებისათვის. ეს სწორად შეაფასეს რუსებმა. მისი გადასახლება რუსეთში ხარჯებთან იყო დაკავშირებული, მისი რჩენა რუსეთში ხარჯებთან იყო დაკავშირებული და რატომ უნდა გაეღოთ ეს ხარჯები, როცა ეს ადამიანი ვერავითარ საფრთხეს რუსეთს ვერ შეუქმნიდა კიდეც რომ მოენდომებინა? მე მოგახსენეთ, რომ დარეჯანის მისი შვილების მსახურების და მთელი მისი აქედან ვინც გაჰყვა, მას 40-მდე ადამიანი გაჰყვა, შენახვა 30,000 ვერცხლის მანეთი უჯდებოდა რუსეთის ხაზინას. ეს ძალიან დიდი ფული იყო. თქვა, შეიძლება რუსეთის ხაზინისათვის კაპიკები იყო, მაგრამ საერთოდ ცოტა თანხა არ იყო. გრიგოლ იოანესზე მეფედ გამოაცხადეს. ეხლა მეფედ გამოცხადებას აქვს თავისი წესი. მეფის გვირგვინის კურთხევა ხდება, ანუ მეფის კურთხევა ხდება მხოლოდ იმ ქვეყანაში, სადაც რომელ ქვეყანასაც აქვს ავტოკეფალური ეკლესია. 1812 წელს კი ჩვენ უკვე ავტოკეფალია აღარ ჰქონდა. 11 წელს მცხეთის საპატრიარქო ტახტი გაუქმდა კათოლიკოს პატრიარქი ანტონ მეორე, უკვე რუსეთში გადაასახლეს პრაქტიკულად. ასე რომ კურთხევა კანონიერად არც უკურთხევიათ, ის ფაქტიურად მეფედ გამოაცხადეს, მაგრამ კიდეც რომ მოენდომებინათ, ვერ აკურთხებდნენ მას მეფეს, რადგან ქვეყანას ავტოკეფალია არ ქონდა. ეს წესი მკაცრად არის ძალიან კანონიკით განსაზღვრული. შეიძლება ავტოკეფალიაც ქონდეს, მაგრამ კათოლიკოს პატრიარქი გარდაცვლილი იყოს, ან არ შეეძლო სამსახურების შესრულება. მაშინ კურთხევის უფლება აქვს ეპისკოპოს და კრებულს, სინოდს, რომელშიც 12 წევრი უნდა იყოს. 11 წევრი თუ არის, მას არ აქვს მეფეთ კურთხევის ცერემონიალის ჩატარების უფლება. რუსეთის იმპერიის დიდი მეფე ივანე მეოთხე მეფე დეკურთხა 1557 წელს. მაგრამ უკანონო იყო ეს კურთხევა მოსკოვის პატრიარქმა მიტროპოლიტმა აკურთხა. არ ქონდა რუსეთს ავტოკეფალური ეკლესია და დიდი ძღვენი დელეგაცია გაგზავნა ივანე მეოთხემ კონსტანტინოპოლის პატრიარქთან და
პატრიარქს ხოვა რა გვირგვინი მიკურთხეოდა, მან გვირგვინი აკურთხა და ასე იქცეს უკანონო კურთხევა მეფეთ კანონიერად. გრიგოლის მიმართ ეს არ მომხდარა. ეხლა ეს ფაქტი ისტორიაში შეიძლება აღინიშნოს ხალხო, მაგრამ მერე იმის დაწერა, რომ ბოლო მეფე ქართლ-კახეთში გიორგი მეთორმეტე და იმერეთში სოლომონ მეორე კი არ ყოფილა, გრიგოლ ბატონიშვილი იყოვო. ეს უკვე ზედმეტია და ცოტა სხვა რაიმეში გადადის. ამიტომ ერთ უზუსტობას დაშვებულს, რომელსაც წაუყრუებთ ხოლმე ჩვენ, მერე მოყვება უფრო დიდი უარყოფითი შედეგები. ვერავინ ვერ შეცვლის იმ ფაქტს, რომ ბოლო მეფე ქართლ-კახეთში იყო კანონიერი მეფე გიორგი მეთორმეტე, იმერეთში კიდევ სოლომონ მეორე. გრიგოლ ბატონიშვილის მეთაურობით ერთი ბრძოლა გამართეს აჯანყებულებმა და დამარცხდნენ. ბატონიშვილი შეიპყრეს, ბატონიშვილი გაიქცა, არ შეუპყრიათ, ზოგჯერ არასწორად არის ხომ ეს მითითებული, დიდოში გადავიდა ჩრდილოკავკასიაში, მაგრამ რუსებმა მოთხოვეს დიდოს მამასახლისებს, მათ შეიპყრეს ის და ხელფეხშეკრული მოართვეს რუსებს ისა. რუსებმა ვერ შეძლეს ალექსანდრე ბატონიშვილის შეჩერება. მტკვრის ფონზე რამდენიმე ადგილას ელოდნენ, მათ შორის ქართველი სამხედროებიც და ერთი ქართველი გენერალიც, მაგრამ ალექსანდრე სწორედ იმ ადგილზე გადმოვიდა მტკვარზე, სადაც მას არავინ არ ელოდა. ალექსანდრეს შემოსვლა კახეთში, ეს იყო უკვე ახალი ეტაპი აჯანყებისა. თქვენ წარმოიდგინეთ, რეგულარული ჯარი, ქვეითი და ცხენოსანი, მათ შორის კაზაკთა ასეულები, ალაზნის ორივე ნაპირზე დაზდევენ ალექსანდრეს და რომ გონიათ, რომ მარჯვენა ნაპირზეა და სოფლები გაჩხრიკეს, ალექსანდრე მარცხენა ნაპირზე იყო უკვე გადმოსული, გადასული და პირიქით. ვერ დაიჭირეს, დიდი ზიანი მიაყენა რუსებს. მას ჩრდილოკავკასიელები დაეხმარნენ, 1000-მდე მებრძოლი ყავდა და გაუჭირდა ძალიან რუსეთის ჯარს. ბოლოს სოფელ ჩალაუბანთან ერთ ხეობაში მოიმწოდიეს ალექსანდრე ბატონიშვილი, ორივე მხარე ჩაკეტეს, შესასვლელიც და გამოსასვლელიც. აღარ აჟლეტინა რუსებს, ჩრდილოკავკასიელები გაუშვა. თვითონ კიდევ იქაც დაუსწყლდა რუსებს და პირიქით ახევსურეთში გადავიდა და შატილს შეაფარა თავი. ეხლა აჯანყების დასაწყისში თუ შეიძლება ითქვას, ცოტა ისე ლიბერალურად იქცეოდა საქართველოს მთავარსარდალი ფილიპ პაულუჩი. ის ფრანგი იყო წარმოშობით, ფრანგი არისტოკრატი იყო. შეატყო იმპერატორმა, რომ ის აჯანყების ჩამხშობი არ იყო და დანიშნა ნიკოლაი რტიშევი, რუსი გენერალი, რომელმაც აქ დიდი ამბები დაატრიალა, გაჟლიტა აჯანყებულები, ადგილზე ჯიდნეს სიკვდილით. მათ შორის ძალიან მკაცრად იქცეოდა ქართველი გენერალი ორბელიანი. ფაქტიურად არც ასამართლებდნენ, ისე ჯიდნენ. ეხლა მთავარი იყო ალექსანდრე ბატონიშვილის შეპყრობა. ეს საქმე უნდოდათ რუსებს მოეგვარებინათ. პირიქით ხევსურეთში ვერ გადავიდოდნენ. სამ ნაწილად გაყვეს ჯარი, გადავიდნენ ხევსურეთში, როგორ ზარბაზნები დაშალეს, ვირებს აკიდეს, იმიტომ რომ ცხენი ვერ მოძრაობდა ზოგან, ისე გადაიტანეს, ააწყეს იქა და მიწასთან გაასწორეს ხევსურეთი საერთოდ მთლიანად და განსაკუთრებით პირიქითა ხევსურეთი. შატილი საარტილერიო ყუმბარებით დაანგრიეს. არის ასე, შატილი დროჟამმა დაანგრიაო. შატილს დროჟამი ვერ დაანგრებდა, შატილი რუსმა არტილერისტებმა დაანგრიეს, ალექსანდრეს მოკლა რო უნდოდათ. ალექსანდრე მიხვდა, რომ შატილში დიდხანს ვერ გაძლებდა,
აქ მოხდა ერთი რამ. ხევსურებმა ძალიან უერდგულეს ალექსანდრეს და ერთ-ერთ ბრძოლაში რუსებს ჩაუსაფრთნენ და გადაწყვიტეს, რომ ეს რაზმი ამოვწყვიტოთო, მაგრამ ერთ რამეში შეცდნენ. ხევსურები თავისი ჯავშნის იმედად იყვნენ და ვერ გაითვალისწინეს ის, რომ რუსული ხიშტი დაახლოებით 5-7 სანტიმეტრზე ხევს ჯავშანში გადიოდა. ჯავშანი მოგეხსენებათ, რგოლებისაგან შედგება. ამ რგოლებში გადიოდა 5-7 სანტიმეტრი, ეს უკვე თუ სასიცოცხლო ორგანოს მოხდებოდა, კლავდა ადამიანს, თუ არა და სისხლისგან იცლებოდა. ჩაჟლიტეს ეს ხევსურები იმ ხეობაში რუსებმა ხიშტებზე, წამოაგეს. ზოგი სისხლისგან დაიცალა, ზოგი პირველი ჭრილობისთანავე დაიღუპა, თქვათ, გულკერდის არეში. თუ მოხდა ალექსანდრეს ფაქტიურად ცოცხალი კედელი აუგეს ორივე მხრიდან, შატილიდან გაიყვანეს არღუნის ხეობაში. ალექსანდრე არც აქ გაჩერდა. დიდოში გადავიდა ისიც. იმიტომ რომ დაარბევდნენ ჩეჩნეთს და ინგუშეთს რუსები, ისედაც მიზეზი ჭირდებოდათ მათ. მაგრამ იქ რუსები ვერ შევიდნენ. შეეშინდათ. მერე გვიან ალექსანდრე ალექსეი ერმოლოვი რო ჩამოვიდა, მას დაავალეს, რომ ალექსანდრე არ გაეშვა ირანში, დიდოშია და ან მოკალი და ან შეიპყარიო. მან მისწერა წერილი, რომ ჯარით მოვალო, ჯერ თქვენ თვალწინ თქვენ ცოლშვილს ამოუწყვეტო, მერე თქვენ ბატონიშვილი გადმომეცითო. დიდოს მამასახლისებმა უპასუხეს, ჩვენ ცოლშვილს ჩვენ ზიადრე მოკლავთ, თუ ჩვენ შემდეგ არაფერი აზრი არ აქვს, ჩვენ თუ დაგხოცა ისინიც მკვდარი არიანო. ამასთან ერთად ბატონიშვილს არ გადმოგცემთო. ვერ გაბედა ალექსეი ერმოლოვმა დიდოთში ჯარის შესვლა, თავი დაანება მერე მემას ალექსანდრე ბატონიშვილს. დიდხანს მოუწია დიდოში ყოფნა, მერე მაინც დაუსხლტა ირანს და მას რუსეთის ჯარს და გავიდა ისევ ირანში. აჯანყებულები დასაჯეს საშინლად, ვინც დახოცეს ხო ბრძოლაში, შეპყრობილები, დანებებულები დახოცეს ყოველგვარი სასამართლოს გარეშე. მერე მოჩვენებით სასამართლოზე გაასამართლეს და წარმოიდგინეთ, ახლა 1812 წელი, ამას მნიშვნელობა აქვს. თბილისში საპატიმრო ადგილი არ არის, საპყრობილი არ არის. ამას ერმოლოვი საგანგებოდ აღნიშნავს. არც საპყრობილი მაქვს, არც პატიმრის შესანახი ფული მაქვს ბიუჯეტში. პატიმარს ხო ულუფა უნდა ეძლეოდეს, არა, ჩემშილით ხო ვერ მოკლავ, ხო? და ერთადერთი გამოსავალი იყო, უშვებდნენ ციმბირში. ეხლა წარმოიდგინეთ, მატარებელი არ არსებობს. რით უნდა წავიდნენ? ფეხით. გზაში დაიხოცა ამ ხალხის დიდი ნაწილი. მათი ერთადერთი შვება იყო დიდ მდინარეზე, და თუ მიაღწევდნენ, შეიძლება თქვათ, რაღაც მანძილი გემებით გაეტარებინათ, მაგრამ ესეც იშვიათად. შემდეგ ალექსეი ერმოლოვი რო ჩამოვიდა, მან იშვა მდგომლა, ქართველებმა თხოვეს, რომ ვაპატიოთო გადასახლებულებს. და ასეთი გადაწყვეტილება მიიღეს პეტერბურგში, ვინც ადრე იყო შემჩნეული რუსების წინააღმდეგ გამოსვლაში, იმას არ ეპატიებ. ესე იგი, ლაპარაკია კახეთის პოლიტიკურ გამოსვლაზე და ქართლის მთიანეთის აჯანყებაში 1804 წელს კახელები მონაწილეობდნენ. იმას არ ეპატიება და ის დარჩება ციმბირში. დანარჩენი გამოუშვეთ. ახლა იქიდან ვინც გამოუშვეთ, მათი ნაწილი ისევ გზაში დაიხოცა საქართველოში ჩამოსვლამდე. და საინტერესოა, რომ ის, ვინც რუსეთის წინააღმდეგ ადრეც იბრძოდა, ასეთი აღმოჩნდა 18 კაცი. და ისინი დატოვეს ციმბირში და იქვე გარდაიცვალდნენ. საერთოდ უნდა ითქვას, რომ ასეთი რეპრესიები, როგორც 1800
12 წლის აჯანყების დამარცხების შემდეგ გატარდა. თვით რუსეთიც კი ამას იშვიათად ატარებდა, მაგრამ იცით რაშია საქმე. უნდოდათ ამით ჩაეკლათ კახეთის მოსახლეობის თავადების, აზნაურების, სამღვდელოების, გლეხების ეროვნული სულისკვეთება, დამოუკიდებელი სახელმწიფოსადმი სიყვარული და პატივისცემა. თამამად შეიძლება ითქვას, რომ 1812 წლის აჯანყება კახელების მეორე კრძანისი იყო. მათ უერდგულეს დინასტიას, უერდგულეს ერეკლე მეორეს, უერდგულეს თავიანთ სამშობლოს და შეეძლოთ გაქცეულიყვნენ, სადღაც დამალულიყვნენ, მაგრამ ყველანი ბრძოლის ველზე დაეცდნენ. ვინც იქ სიკვდილს გადაურჩა, შემდეგ გადასახლებაში დალია თავისი სიცოცხლე. ეს იყო დიდი გმირული ეპოქა. ერთი წელი კახეთის მოსახლეობა ებრძოდა რუსეთის რეგულარულ ჯარს. მთავარი მიზანი რუსებს მაინც მიუღწეველი დარჩათ. ალექსანდრე ბატონიშვილი გაექცათ მაინც და ისე ვირანს შეაფარა თავი. გმადლობთ ყურადღებისათვის. დღეს ამით დავამთავროთ. მომავალ შეხვედრამდე.